კვარაცხელიას პასუხი კრიტიკოსებს. ზივზივაძის ნანატრიგოლი, დავითაშვილის სუპერ საჯარიმო, მიქაუტაძის კრიტიკა მწვრთნელისგან და შეუჩერებელი თორნიკე შენგელია. ამ და სხვა საინტერესო სიახლეების მოსმენამდე დალაიქე ვიდეო და გამოიწერე არხი. დავიწყოთ გერმანიიდან, სადაც 211 დღის შემდეგ ბუდუ ზივზივაძემ პირველი გოლი გაიტანა. 31 წლის ფეხბურთელმა ეს ფრანკფურტის აინტრახტთან მეცხრე ტურის საშინაო შეხვედრაში მოახერხა, რომელიც ფრედ 1-1 დამთავრდა. ბუდუმ 70 წუთი ითამაშა და გოლი 32 წუთზე გაიტანა და არაერთმა გამოცემამ შეხვედრის საუკეთესო ფეხბურთელადაც დაასახელა. ქართველმა ჰაიდენჰაიმის ოფიციალურ გვერდთან აღნიშნა, რომ გოლი მისთვის ძალიან ემოციური იყო და იმედი აქვს, რომ მომავალ შეხვედრებშიც ასე გააგრძელებს. ბუდუზე შეხვედრის შემდეგ ისაუბრა ჰაიდენჰაიმის მთავარმა მწვრთნელმა ფრანკ შმიდტმა. ბუდუს ლამაზი გოლით კარგი თამაში დაგვიფასდა, რაც რა თქმა უნდა მისთვის კარგია. შემდეგ მათ ანგარიში გაათანაბრეს და სწორედ მაშინ შეგვექმნა სირთულეები და უკან დავიხიეთ. ამის თავიდან აცილება ვერ შევძელით. მიუხედავად ამისა, ჩემი გუნდის მხრიდან დიდი გამბედაობა დავინახე. იმის გათვალისწინებით, ვისთანაც დღეს ვითამაშეთ. გუნდი დიდ დაფასებას იმსახურებს. ჩვენ ქულისთვის ვიბრძოდით და ასე გვინდა გავაგრძელოთ. შეგახსენებთ, რომ ეს ბუდუ ზივზივაძის ბუნდესლიგურ კარიერაში მესამე გოლი იყო. ქართველმა ბოლოს 7 თვის წინ ჰოლშტაინ კილთან გაიტანა. ჰაიდენჰაიმს კი ჩატარებულ 9 თამაში 5 ქულა აქვს და სატურნირო ცხრილში ბოლო მე-18 ადგილზეა. მომდევნო ტურში 8 ნოემბერს კი ლევერკუზენს დაუპირისპირდება. აქვე ერთი საინტერესო ამბავი. რამდენიმე დღის წინ გერმანიის თასზე ჰაიდენჰაიმის და ჰამბურგის დაპირისპირების შემდეგ ბუდუ ზივზივაძემ გერმანიის ფეხბურთის ფედერაციის რჩეულს 10 წლის გიორგი კირთაძეს დაბადების დღე პირადად მიულოცა და სახსოვრად მაისურიც გადასცა. ბევრი ემიგრანტი დამეთანხმება, რომ მსგავსი დაფასება ქართველი ფეხბურთელების მხრიდან იშვიათია. ასე რომ იმედია, ბუდუს ეს საქციელი კიდევ ერთი მაგალითი იქნება სხვა ქართველი წარმატებული სპორტსმენებისთვის, რომ დამატებითი მოტივაცია მისცენ მომავალ თაობას. რაც შეეხება 10 წლის გიორგის, მის წარმატებაზე რამდენიმე თვის წინ უკვე გიამბეთ და დარწმუნებული ვარ, მალე კიდევ ბევრ საინტერესო სიახლეს გაგიზიარებთ. ახლა კი საფრანგეთის, სადაც ლიგა 1-ის მორიგ ტურში პარი სენ-ჟერმენმა ნიცა 1-0 დაამარცხა. ამ გამარჯვებაში კი თავისი წვლილი ხვიჩა კვარაცხელიამ შეიტანა, რომელმაც გონსალო რამოსს შეხვედრის ბოლო წუთზე თავით საგოლე გადაცემა გაუკეთა. ქართველი 90 წუთის განმავლობაში აქტიური იყო და არაერთმა გამოცემამ შეხვედრის საუკეთესო ფეხბურთელადაც დაასახელა. ამით კი ქართველმა კიდევ ერთხელ გასცა პასუხი კრიტიკოსებს, რომლებიც ამბობდნენ, რომ ქართველი ლიგა 1-ის თამაშებში თავს ზოგავდა და საკმარისად არ ინდომებდა. შეგახსენებთ, რომ ლიგა 1-ის მიმდინარე სეზონში ქართველს გოლი არ გაუტანია და 9 შეხვედრაში მის ანგარიშზე 2 საგოლე გადაცემა. შეხვედრის შემდეგ პარი სენ-ჟერმენის მთავარმა მწვრთნელმა ლუის ენრიკემ ისაუბრა. ნიცა ძალიან ძლიერი გუნდია. დღეს უფრო მეტად იცავდნენ თავს ვიდრე სხვა დროს. ვფიქრობ, თელ შეხვედრაში ძალიან კარგად ვიმუშავეთ დაცვაში. პირველი 30 წუთი კარგი იყო, მაგრამ დანარჩენ ნაწილში ვფიქრობ, გამარჯვებას ნამდვილად ვიმსახურებდით. ბურთის ფლობელს მიჩვეულები ვართ. ეს ჩვენი მთავარი ძალაა. დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ბოლო წამებზე შედეგი მოვიპოვეთ. გზას ვაგრძელებთ და ბედნიერები ვართ. როცა გესმის, როგორ მღერიან შენი გულშემატკივრები, 94 წუთზეც კი უნდა იბრძოლო, როგორც დღეს ვიბრძოლეთ. ბოლოს კი ეს შესანიშნავი გახდა ყველასთვის, რადგან 3 ქულა მოვიპოვეთ. თელმა გუნდმა ძალიან კარგად ითამაშა. ჩვენ მართლაც ძალიან ბედნიერები ვართ. პარი სენ-ჟერმენი 24 ქულით ლიგა 1-ის ლიდერია და მომდევნო ტურში 9 ნოემბერს ლიონს ესტუმრება. მანამდე კი ჩემპიონთა ლიგის ძირითად ეტაპზე 4 ნოემბერს მიუნხენის ბაიერნს უმასპინძლებს. რას ფიქრობთ, რა შედეგით დამთავრდება პარი სენ-ჟერმენის და ბაიერნის დაპირისპირება? დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. სურიკო დავითაშვილმა კი საფრანგეთის ლიგა 2-ში შესანიშნავი საჯარიმო დარტყმით მიმდინარე სეზონში მე-6 გოლი გაიტანა. მიუხედავად ამისა, ქართველის სენტ-ეტიენი რედ სტართან 1-2 დამარცხდა. დავითაშვილმა შეუსრულად ითამაშა. ტრადიციულად მთელი შეხვედრის განმავლობაში აქტიურობდა და ერთ-ერთი მაღალი შეფასებას დაიმსახურა, მაგრამ მისმა გუნდმა ქულის მოპოვება ვერ შეძლო. აღსანიშნავია ისიც, რომ სურიკო დავითაშვილმა გოლი ლიგა 2-ის ზედიზედ მეორე შეხვედრაში გაიტანა. სენტ-ეტიენს 13 ტურის შემდეგ 23 ქულა აქვს და სატურნირო ცხრილში მესამე პოზიციაზეა. მიქაუტაძის ვილიარეალმა კი ლა ლიგის მე-11 ტურში რაიო ვალეკანო 4-0 გაანადგურა. მიუხედავად იმისა, რომ ქართველს პირველ ტაიმში საგოლე გადაცემა ჰქონდა, კარგი თამაში არ ჰქონია და შესვენებაზე ის შეცვალეს. ქართველი თუკმაყოფილო იყო ვილიარეალის მთავარი მწვრთნელი მარსელინო, რომელმაც შეხვედრის შემდეგ ქართველი თან შეაქო და თან გააკრიტიკა. მიქაუტაძეს კარგი თამაში არ ჰქონია, თუმცა ეს ნორმალურია. მისი შესვლა ტაქტიკური გადაწყვეტილება იყო. თავდამსხმელობა ძალიან რთულია, რადგან კონკურენტი ყოველთვის ყავს და ამიტომ სათამაშო დრო შეზღუდული გაქვს. გადაწყვეტილებების მიღებას უფრო რთულია, მაგრამ ეს პროცესია.
გიორგი ძალიან კარგი თვისებები აქვს. გუნდი ყოველთვის ნებისმიერ ფეხბურთელზე მაღლა დგას. ვილიარეალში სათამაშოდ კარგად უნდა ითამაშო. ეს ბუნებრივად უნდა მივიღოთ. ის ზოგიერთ შეხვედრაში გადამწყვეტი იყო, ზოგში არა და უფრო არასტაბილური, მაგრამ გიორგის კარგი დამოკიდებულება აქვს. ძალიან კარგი ბიჭია. დარწმუნებული ვარ, რომ ამ სეზონში ბევრ გოლს გაიტანს. შეგახსენებთ, რომ გიორგი მიქაუტაძეს ყველა ტურნირზე ჩატარებულ 11 შეხვედრაში 4 გოლი და 2 საკულე პასი აქვს. ვილიარეალი კი 23 ქულით სატურნირო ცხრილში მეორე ადგილზეა. მომდევნო შეხვედრას 8 ნოემბერს ესპანიოლის წინააღმდეგ გამართავენ, თუმცა მანამდე 5 ნოემბერს ჩემპიონთა ლიგაზე კვიპროსულ პაფოს ესტუმრება. გიორგი მამარდაშვილმა კი ლივერპულის კარი მშრალად პირველად შეინახა. ლივერპულისა და ასტონ ვილას დაპირისპირებაში, რომელიც 2-0 დამთავრდა, 25 წლის ქართველმა 3 სეივი მიითვალა და გუნდს გამარჯვების მოპოვებაში დაეხმარა. აღსანიშნავია, რომ ზეზიზედ ჩატარებულ მე-7 შეხვედრაში მამარდაშვილი ფეხით თამაშითაც დამაჯერებელი იყო. მისი 19 პასიდან 15 ზუსტი იყო და ერთ-ერთი მაღალი შეფასებაც დაიმსახურა. შეხვედრის შემდეგ კომენტარი გააკეთა ლივერპულის მთავარმომწვრთნელმა არნე სლოტმა. დღეს რაც ყველაზე მეტად მომეწონა არის ის, რომ თითოეული გრძნობდა შეხვედრის მნიშვნელობას. ვსაუბრობ ჩემს ფეხბურთელებსა და კლუბის კომაგებზე. დღეს ეს თითოეულისგან დავინახე. ფეხბურთში გოლები დიდ განსხვავებას ქმნის. არ ვარ დარწმუნებული, მაგრამ შესაძლოა სხვა შეხვედრებში უფრო მეტი შანსი შევქნათ. რაც შეეხება რეალთან შეხვედრას, ყოველთვის ველოდები ჩემპიონთა ლიგის ღამეს. რეალთან შეხვედრა კი კიდევ უფრო განსაკუთრებულია. ეს არის გამოწვევა, რომელსაც მოუთმენლად ველი. ლივერპული 18 ქულით სატურნირო ცხრილში მესამე პოზიციაზეა და მომდევნო ტურში 9 ნოემბერს მანჩესტერ სიტის დაუპირისპირდება, თუმცა მანამდე 5 ნოემბერს ჩემპიონთა ლიგაზე მადრიდის რეალს უმასპინძლებს. რას ფიქრობთ, რა შედეგით დამთავრდება ეს შეხვედრა? დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. ახლა კი კალათბურთი და NBA სადაც სანდრო მამუკელაშვილის ტორონტომ სტუმრად კლივლენდი 112-ით 101 დაამარცხა. სანდრო მამუკელაშვილმა 18 წუთსა და 35 წამში 11 ქულა, 6 მოხსნა და 3 პასი დააგროვა. ქართველმა 1-დან 1 ორქულიანი, 3-დან 1 სამქულიანი და 6-დან 6 საჯარიმო ჩააგდო. ტორონტო 2 მოგებითა და 4 მარცხით აღმოსავლეთ კონფერენციაში მე-11 ადგილზეა. სანდრო მამუკელაშვილის გუნდი მომდევნო შეხვედრას მემფისთან 3 ნოემბერს გამართავს. ბარსელონას ერთ-ერთი ლიდერი თორნიკე შენგელია კი ევროლიგის ტურის საუკეთესო მოთამაშედ დასახელდა. ქართულის გუნდმა მერვე ტურის გასულ შეხვედრაში პარტიზანი 78-ით 76 დაამარცხა. 34 წლის ქართველმა თამაში ბარსას სასტარტოში დაიწყო და 29 წუთსა და 45 წამში 24 ქულა, 5 მოხსნა, 5 პასი და 4 ჩაჭრა დააგროვა. ქართველი კალათბურთელი ევროლიგის ტურის MVP-ად კარიერაში მეცხრედ, ბოლო 2 წლის განმავლობაში კი პირველად დასახელდა. ბარსელონა ევროლიგის სატურნირო ცხრილში მერვე ადგილზეა და მომდევნო შეხვედრას 7 ნოემბერს შინ მადრიდის რეალთან გამართავს, თუმცა მანამდე 2 ნოემბერს ლიგა ენდესას ეგიდით მურსიას დაუპირისპირდება. ბოლოს თუ მოგეწონა ვიდეო, დალაიქე, გამოიწერე არხი და ჩართე ზარის ღილაკი, რომ არ გამოგჩეს შემდგომი საინტერესო სიახლეები.